მოვდივარ სახლთან 7 საათზე. სადღაც 8-ზე, 9-ის ნახევარზე უკვე მაქვს გამომცხარი ნაზუქი. დედასთან ერთად დავიწყე ალბათ 15 წლის წინ. მან მასწავლა, მას უყურებდი რო აცხობდა, როგორ აკეთებდა და მეც იქიდან ვისწავლე. წლების განმავლობაში აგროვებდა გამოცდილებას, რომ ნაზუქის ცხობის ტექნიკა კარგად შეესწავლა და ყველასთვის თავი საკუთარი ხელწერით დაემახსოვრებინა. ეს ტექნიკა ცურამელმა მაია შუბითიძემ წლებთან ერთად დახვეწა და დღეს უკვე მის გამომცხარ ნაზუქს სულ სხვა გემო აქვს. მაშინ იმდენად არ ვიცოდით კიდე, როგორ უნდა გაგვეკეთებია. ძალიან ულამაზო ნაზუქები გამოდიოდა, აი ბევრს უშებოდი, თქვა ცხიმი იყო, ის იყო, ეს. ეხლა უკვე გათვლილი ყველაფერი, რომ ზედმეტი არაფერი არ უნდა მოგივიდეს, თორე არ იქნება ლამაზი და იქნება შეუხედავ, გემრიელი იქნება, მაგრამ ლამაზი არ იქნება. დღეს საკუთარი ნაზუქების ფორმაც მოსწონს, ცხობა დიდ შრომას მოითხოვს, მაგრამ ეს პროცესი წლებთან ერთად მის მთავარ საქმედ იქცა. ნაზუქის ცხობას ვიწყებ, რა თქმა უნდა, ფქვილი, შაქარი, მას თავისი სუნელები აქვს, მიხაკი, დარიჩინი, მუსკატი, ილი, ვანილი, კვერცხი. ყველა მნიშვნელოვან ინგრედიენტთან ერთად არავიწყდება მთავარი, კარგი ხასიათი, რომელიც მისმა ნაზუქმა მომხმარებელს უნდა მიუტანოს. როცა ცომი გამზადდება უკვე, ეს ცომი ამოსულია, დასვენებული უკვე, გაღუებული, აი რო ვიტყვით, და უკვე მერე იწყება ქიშმიშის ჩადების პროცესი. ეხლა ასე მოსწონთ ქიშმიში ჩადებული დროა, თორე ქიშმიში, თუ ქიშმიშის გარე? მე ქიშმიშის გარე შევჭამ, სიმართლე რო გითხრა. ეხლა ამასაც რო ვამზადებ, სანამ მოვრჩები, ისვენებს ეს ცომი, კიდე ამოდის. დიასახლისისთვის ყველაზე რთული პროცესი ახლა იწყება. მაღალ ტემპერატურასთან მუშაობას შეეჩვია და მეუღლის დახმარებით ეს პროცესიც გაიმარტივა. მისი ნაზუქის ფერიც იდეალური უნდა იყოს. ამისთვის კი სპეციალური ხრიკები აქვს, რომელიც ასევე დედამასწავლა. ცხელთონესთან მუშაობა ძალიან რთული. აი, თუ მიჩეული არ ახარ, ხო, აი ძალიან ჭირს იმ და ეს შაქრის პროცესი კიდე თავიდანვე, ვინც პირველად გამოაცხო ნაზუქი და ვინც გააკეთა, იქიდან მოდის. არ ვიცი, ეგ როგორ მოაჩინეს, მართლა არ ვიცი, როგორ გააკეთეს. ალბათ ვიღაცამ შემთხვევით ჩაყარა, თუ რა მოხდა, რომ ის კვერცხი წაუსვა და არ გაწითლდა იმდენად და მე რაღაცა ჩაყარა ან ჩაეყარა, არ ვიცი, და გამოვიდა წითელი და მე იქიდან დაიწყო. ხობის დროს ცდილობს ყველა წესი დაიცვას და წლების წინ შესწავლილი საქმე ზედმიწევნით შეასრულოს. ნაზუქი მიყვარს, მართლა ძალიან მიყვარს, ოღონდ ძველი ნაზუქი მიყვარს, აი რამოდენიმე დღე რო გავა და მერე. ამიტომ საერთოდ ადრე კეთდებოდა ხოლმე ნაზუქი აღდომას. აღდომასთან იყო დაკავშირებული და ვაკეთებდი ბევრ ნაზუქს, რომ მერე უკვე რამოდენიმე დღე რო გავიდოდა, რომ მერე რომ მეჭამა. და მერეა რა თქმა უნდა გემრიელი, მაგრამ ხალხს ახალი მოსწონ და ცხელ-ცხელი მოსწონ უფრო. ალბათ გულსა და სულს როდე შიგნით გამოდის გემრიელი მერე. იცით რა არის? აი, ეხლა ხო მარტო მე მუშაობ და მე ვაკეთებ ცომს, მაგრამ სხვადასხვანაირი გამოდის ყოველ დღე. მაგაზეც არის ალბათ დამოკიდებული, როგორი განწყობით აკეთებ. თუ კარგ ხასიათზე ხარ, თუ ცოტა ვერა ხარ ხასიათზე. ყველაზე ბედნიერი მაშინ არის, როცა საკუთარი ნაზუქების შეფასებებს ისმენს. მაია შუბითიძის მთავარი მოტივაციაც მიღებული კეთილი სიტყვები და მისი ნაზუქებით ნასიამოვნები მომხმარებელია. არის ზოგჯერ მომენტი, რომ დამჩება ნაზუქი, ხო აი მეორე დღეს ისე იმათავარ, იმ ნაზუქს ვერ უყიდი, მართლა ვერ უყიდი. და მეორე დღეს აი ცოტა რაღაცნაირათა ვარ, აი ნეტა დღეს როგორ იქნება და ამას ფიქრობ, ხო? და აი რომ გაიყიდება და უკვე მეორე დღეს რომ იცი რომ გაყიდული გაქვს და ნაზუქი აღარა, უფრო გიხარია, უფრო მეტი სტიმული გაქვს და უფრო სხვანაირ განწყობაზე ხარ. მიუხედავად ამისა, მთავარ შეფასებლებად ჩვენი მასპინძლის შვილიშვილები რჩებიან. როგორც საყვარელ ბებიებს შვენით, მაია შუბითიძეც მათ ყველად ხოვნას ითვალისწინებს. ორი შვილი მყავს და ორი შვილიშვილი მყავს.
شوری شوری اسم استون. ارت سوارس کیش میشه این نازک میاره سوارس و کیش میشون نازکی دیگر اوت خوب خورم. ارت کیش میشه اسم میاره سو کیش میشوس. لپتان ارتاد. چیم ساکمتیک تایس نازکی. ایمیتورو. تاوی البته ارت سرمو میگنی از خورا اون در گواکه تو ایمده نتوار میچوه اولی. ده زلیل میخاریارو. خالقی ما قبیلیه ده چیم نازکه بی روم استون. دمیست زلیل دیت ایمولس مادلیوس. مشاوبیس خالی سمو دیوار. Maja Shubitidzis nazuks dghes bevri itsnobs. Tavat diasakhlisi ki bednieria rom drosan ertad saqvareli sakme sheinarchuna da qovaldghe aks shesadzlebloba sakutari shromit sqvisi bednierebistvis izrunas.